გამარჯობათ. ისე მოგესალმებიან თოკოდავა ხო? წინაზე როგორც იცით, გადაიღეს twin shot და ახლა კი გადაიღებენ bed ice cream. დავიწყოთ. გამარჯობათ. გაიმარჯოთ. კაი, გამართე ხო? ვახო. აა, ჩვენ ხო გინდოდა, მე მინდოდა თეთრი ყავისფერი. უბრალოდ ჩავი ბოდიში. თუ ეს არა ხო ყავისფერი. არა, რა დიხეთ. ჩემი ეს. ჩემი. ე. ქვემოთ. არა. ეს მე ვფიქრობ. შენი იყოს კაცო. ეს მე ვკუთნის. როგორ ხედავთ, ნიჩია. კარგი. ეი, კაიჩი. ვახუნა, მე ნუ მომყვები. კატიკეთ. მე საქმეა რა. ეს მინდა ჭამა. ეი, მეორე მატუნკანა. დე კაპიჩი, მე სწობი და ჭამა კაცო. შე რა თქინო ჭამა. აღარ მინდა. სულ არ გინდა. სულ. აუ გაჭედი. მატლუკანა. მატლუკანა შენ ხარ? ოი, შენ გავჩვილი. ეს ხელში ხარ? ეს მეია. მატლუკანა, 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 მატლუკანა. შე მატლუკანა. ეს მეია. ვახუნა, შენ ხარ ჩემი ვახუნა. აი, შენ ვიღაცა გამოგიშვია და არ გამოდის. რა დებილია. არა, კი გამოუშვი და გამოდის. არა. არა, მაგი მეია, მეია. მოდი, მოდი ვახო არ შევჭამოთ, გავტეხოთ თუ ყველაფერი და მე მაინტერესებს რა მოვა. არ შეჭამ. არა, გვინდა რა. მოვიგეთ უკვე. კარგი, არა, კინაღა მოკვდი. მე მოკვდი უკვე. ძროხა დამიჯახა. ძროხა იგი? არა, და ისე გავს. უკბილო ძროხა ალბათ. არა, ძროხა ის კონკბილები, არა კონდა. არა, არ კონდა, არა კონდა. ვახუ. ვახუ. რო, ეტუ არ ლაპარაკობ? რა მე საქმე გამოგელია? რა მოკვდი და საქმე გამოგელია? ხო. ეს სახში შევიდას. არა. აუ, სად მოკვდი? კაი, ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. დავიწყოთ. ვახუ, შენ ხო გახსოვს, როცა ცხალი ხარ? კი, მარა არ მახსოვს. კი, მარა არ მახსოვს ეს ამაირია. რა? არა კინაღა მომკლა. არა, არა, არა. არა. მეშინია. აი. არა, მე უნდა ჩამოვიდე მაქ. აი. ხოი. ესევია. ანდა გავიწყდეს და ჩემია. ვინ მოიგო საინტერესოა? მომგია ვახუნას. ა? მოიგე? კარგია. ვაი, მე მესა ქვინ მოიგებს, მე ძალიან მოინტერესებს. მეც ძალიან, ვაი მეს. უკიდა кайოში როა. თუ არა ისი როგორ ამაშიდა. ირაშო ბიჭო. მე? საუნა დაუკედა თამას. არა ბიჭიკო, არა ბიჭიკო, ის გამოვიდა ბიჭიკო, შენი იყოს ის ბანანი. ან ვიდა, აფჩიდება რა ფელსი. ბიჭიკო ის ბანანი იყოს. მოგლობთ. იქნება კიდევაც. არა, ეხემია. ამეკენა პილები. არა, თუ შენი რა. მე პატრატა დავარჩი. ჩემოდგიჭის. ალმიჭი საერთოდ. არა, გეტყობა. ხმაზე გეტყობა. მოიგე. მალაც. შენაც მოგება, მოგება გინდა თუ რა გინდა? ვაი, მე აქ სახლი უნდა გავიკეთოთ ყოველ შემთხვევაში. ხო, აქ სახლი უნდა გავიკეთოთ. გაიწიე ბიჭო, გაიწიე. ვაი, დედა. ჭამე საწველი.